წონის დასაკლებად როგორია 18 საათიანი დიეტა, რას ფიქრობო ამაზე და მოდი განვიხილოთ. შენთან მაქვს შეკითხვა და დაფიქრდი და ისე უპასუხებ. შენი აზრით, რა უფრო მნიშვნელოვანია? რას ჭამ თუ როდის ჭამ? ანუ პირველ რიგში გეთანხმები, რომ როდის ჭამ ესეც მნიშვნელოვანია, ღამე გვიან ჭამა არ ვარგა, მაგრამ გაცილებით ბევრად მნიშვნელოვანია რას ჭამ. შენ თუ შუა დღეს შეჭამ გადაკეცილ ლობიანებს, ვაფლებს, ორცხობილებს, სხვადასხვა საცმუცნაოებს, შოკოლადებს, საკონდიტრო ნაწარმს და კიდე გაზიან სასმელებს დააყოლებს ზევიდან, ეს არანაირ შედეგს არ მოგცემს. დღე არ გადის, რომ ათობით ადამიანმა მოწეროს, რომ 18 საათია დიეტაზე ვარ და შედეგს ვერ ვიღებ და რა გავაკეთო. შედეგის მიღება თუ გინდა, შენს ორგანიზმს სჭირდება ძალიან ბევრი სასიცოცხლო მნიშვნელობის საკვები ელემენტი, დააბალანსე შენი კვება. თუ გაინტერესებს კიდე დაბალანსებული კვება რა არის, გამოიწერე ჩვენი არხი და უამრავი ვიდეო დევს უკვე მსგავს საკითხებზე და გადახედე.